dihmare khome esob sipkhobi meubrod girchebit amas imedo ro chven sazogadobas arasodes arakhasiatebda kriminalizatsmi gansakutsrobit gansakutsrobit damokidebuloba es ubro sheitleba aziya politikale nanakorobebi arakorobsuli mitkhamebi ketsa chven sasabdakavshirobit tsalian ardobis ami mokhishi gad არის ხალხი განაცხადა რომ თურმე ის კრიმინოგენული სიტუაცია რომელიც ქვეყანაში იყო ეს არის კრიმინალური ერის ასე ვთქვათ აზროვნების და მენტალიტეტის შესახებ და ბუნებრივია მას გაეცა პასუხი ამას დაკავშირებით ამიტომ უწოდეთ დაჭირაკი ადამიანი რომელიც ასეთ შეურაცხყოფას აღერებს ერს და ის აბსოლუტურად ვერ გრძნობს პასუხისგებლობას ეს არის ადამიანი რომელიც არ შეიძლება იყოს პარლამენტში და მისი ადგილი არ შეიძლება იყოს პარლამენტში. ნამდვილად როპირო ნანაკოკაპაძის კომენტარის გამო სასამართლოს მე მართო უბრალოდ უკეთესი იქნებოდა თუ სამუშაოში კვადრაზე არ იქნებოდა მსგავსი კომენტარები გაკეთებული ადამიანის უფლებათა კომიტეტზე პირდაპირ მითითება იმაზე რომ აჩირეთებდა მქონი ასაკი განხილვის თემა. როგორც ჩვენს აქტუალური თემა უნდა ვფიქრობ რომ ადამიანის შეფასება ასაკის სქესის ეთნიკური კუთვნილების მიხედვით არ უნდა ხდებოდეს. რა სხვა კრიტერიუმები უნდა არსებობდეს ამისთვის და ვფიქრობ რომ აქ სამუშაოში კვადრაზე მითუმეტეს ადამიანის უფლებათა კომიტეტზე არ არის ადგილი იმისა რომ ადამიანებს პიროვნული შეურაცხყოფა მიუხდათ ეს არის ადგილი სადაც უნდა მიმუშაოთ სადაც კონკრეტულ შედეგებამ უნდა მივიდეთ ჩვეულებით და ეს უნდა ვაკეთოთ ეს ყველაფერი და არა ისო ვანდოთ ერთმანეთი დისიმცდელობაც იყო პრობლემა ნაკლებად